ქალის როლი ეკონომიკის ზრდასა და რეფორმების შემუშავებაში. Სწორედ ამ სახელწოდებით რიგით მეხუთე ყოველწლიური კონფერენცია გაიმართა, სადაც მონაწილეობა მიიღეს წარმატებულმა ქალბატონებმა, როგორც კერძო და საჯარო სექტორებიდან, ისე არასამთავრობო და საერთაშორისო ორგანიზაციებიდან. Კომპანიების წარმომადგენლებმა დამსწრე საზოგადოებას საკუთარი გამოცდილება გაუზიარეს, თუ როგორ მიაღწიეს წარმატებას. Მიზანი კი რეალური მაგალითებით ყველა მონაწილისთვის სტიმულისა და შთაგონების მიცემა გახლდათ. Das ist ein bisschen mehr als ich habe. Ich habe schon real gut gemacht. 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 Ich მეტნიარიან ინტერესი მეტია და ისინი ვისაც ჯერ არ დაუწყია თავის ეკონომიკური საქმიანობა, ისინი მზად არიან და რეალურად ელოდებიან ფინანსებზე ცდომას. საქართველოს ბანკი უკვე 3 წელია წარმატებით ახორციელებს პროგრამას ქალები ბიზნესში. ეს ღონისძიება ზუსტად ამ პროგრამის ერთ-ერთი კომპონენტია და მე-3 წელია ჩვენ პარტნიორები ვართ ამ ღონისძიების. ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის შეხვედრები, იდეების გაზიარება, საკუთარი გამოცდილების გაზიარება და წარმატებული ისტორიების კიდე უფრო მეტად გაშლა, რაც დამატებით სტიმულს აძლევს ბიზნეს იმისთვის, რომ ყავდეს მეტი ქალი ბიზნესში. ნამდვილად იზრდება ქალის როლი და მნიშვნელოვანი და აუცილებელიც არის, იმიტომ რომ აი დღეს ზუსტად ჩემ გამოსვლაში ვთქვი, რომ ამ დროს ვეცნობით მეწარმე ქალბატონები ერთმანეთს და ერთიანობა ამა თუ იმ საქმიანობის უფრო დაგვეხმარება საერთაშორისო გამოფენებზე, უფრო კარგად წარვადგინოთ ჩვენი ქვეყანა და უფრო ღრმად და ლამაზად იყოს წარმოდგენილი. Და მადლობა გადაუხადო მეწარმე ქალთა ასოციაციის დამფუძნებლებს, აი ჩვენი ესეთი შეკრებისთვის, მხარდაჭერისთვის და ძალიან დიდი სტიმულისთვის. ღონისძიებაზე დაჯილდოვდნენ წლის ლიდერი ქალები ბიზნესში, მთავრობასა და არასამთავრობო სექტორში. USAID-ის პროექტი მართველობა განვითარებისთვის საქართველოში მეწარმე ქალთა საბჭოსთან ერთად თბილისის მერიის, საქართველოს ბანკისა და ევროპის განვითარების და რეკონსტრუქციის ბანკის მხარდაჭერით ჩატარდა.